კიდევ კარგი განწყობა, ვარჯიში, ცეკვა და ბოლოს შედეგი, რომლის მიღწევაც ყველას გსურს და აი ამ ჯადოქრობას ეწოდება ზუმბა და სწორედ ამ განწყობით შემოგვიერთდა ნინუცა მაყაშვილი ახლა თავის სტუმრებთან ერთად. დილა, მშვიდობისა, საქართველო დაგვაზუმბებთ მაქედა. კი ბატონო, აუცილებლად თქვენ მით უმეტეს ორი ადამიანი, რომელსაც ცეკვა გიყვართ, ყველა ის ადამიანი, ვინც ახლა დილას ჩვენთან ერთად იწყებს და უყვარს ცეკვა, ან ჯერ არ იცის ზუმბას რამხელა ენერგია აქვს, რამხელა დატვირთვა აქვს და თან პლუს რა კარგია ეს. თარალამაზები ხართ. თარალამაზები ვართ. თან კარგ განწყობაზე მოდიხართ, თან დილა თავდავალების დღეს. მინდა რომ სულბედნიერი იყო და ყველაფერი ქონდა ცხოვრებაში ისე როგორც შენ გინდა რომ იყო. მე ძალიან მიყვარხარ და გადავიდეთ უკვე გოგოებს გაგაცნობთ, ეს არის ნინო, ეს არის ნინი და ეს არის მარიამ შარმანაშვილი, ინსტრუქტორი ზუმბაზე და მარიამ, მოდი მე რას ვაპარაკობ ზუმბაზე, შენისაუბრე, რისთვის არის კარგი ზუმბა? ზუმბა ზოგადად არის ძალიან კარგი აქტივობა, ანუ ძალიან ეფექტურად იწვება ამ დროს ცხიმის ხეულში. რაც თავარია, ჯანმრთელობა, ანუ როგორც ფიზიკური, ხო, ასევე მენტალური ჯანმრთელობის სფერო ძალიან კარგი და თერაპიული, იმიტომ რომ აი ზუსტად მე ვიცი რომ შენ სწორედ ამიტომ დაიწყე. მოდი ჩემი ინსპირაცია, ანუ ზუსტად რომ პროფესია, ანუ შემეცვალა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ვიყავი ფარმაცევტი და ჩემი ინსპირაცია იყო ზუსტად ის რომ რთული პერიოდი რომ მქონდა ჩემს ცხოვრებაში, მინდოდა რომ რაღაც ფიზიკური აქტივობა დავკავებულიყავი და შესაბამისად ავერჩე ზუმბა და იმდენად ჩამეთრია მე რომ ეს პერიოდი ახლა. ვითხარი ვისთვის აი ასაკის შეზღუდვა, ვიცი რომ ასე არ აქვს. არ აქვს. ანუ ყველა ასაკის ადამიანს შეუძლია. კი ბატონო. არც კესობრივი შეზღუდვა არ აქვს. თუმცა საქართველოში მაინც კესობრივი შეზღუდვა არ აქვს, მაგრამ მე ჩაგეჭრებით, მე ერთხელ მინდოდა, იცი ზუმბაზე შესვლა. და იმის გამო რომ არც ერთი ბიჭი არც ერთ ჯგუფში არ არსებობს და მოდი თავი შევიდე. ჩემთან მოდი. არა, უნდა, უნდა, უნდა. მოდი მიიღე. ეს პირველი ბიჭი იყო და მოდი, მოდი. შემოვედი. შემოგვიერთდი. ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა გვიყურებს, ადეკით ჩვენთან ერთად დაიწყეთ ვარჯიში, იმიტომ რომ ეს არის მართლა დიდი ბედნიერება. ჩართოთ მუსიკა და ვაჩვენოთ მაყურებელს რა არის ზუმბა, ხო? დავიწყოთ რა თავარია მოძრაობა, გიმხიარულოთ. ხელები ვიმეორე. ხელები თუნ ჩართული ძალიან ენერგიულია. Let's go, tienes y no vamos, le diste para arriba, ahora dale para abajo. Esos movimientos me matan, ven a escuchar cómo suena el bajo. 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 ¡Suscríbete al canal!
ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ. აი ესე ქოშინ ქოშინით. რეკლამის შემდეგ ცეკვის ტალღას აგწყვეთ. უკვე ინდურ ცეკვებში გადავეშვებით და საინტერესო ფესტივალის შესახებ მიაბოთ. დროებით.